საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმა, მათ შორის შიდა ქართლის რეგიონშიც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისათვის და ეს რეფორმა ერთხელ და სამუდამოდ ამოწურავს იმ პრობლემატურ მხარეს, რაც მიწის საკუთრებასთან დაკავშირებული. აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციამ და საჯარო რეესტრის ხელმძღვანელობამ organizeba gauketet shekhvetras, sadats moiqviet aseve adglobri khelisplebis tsarmomadgenlebi. Shekhvetrisas gaimarta polemika, nimdinare sakitkhi iqo zemotkhsenebuli mitsis registratsiis reforma. Shekhvetra tsarimarta aseve kitkva pasukhis rejimshi, gamolinda mravali aktualuri sakitkhi, razedats sajaro reestris khemzvanlobam sakmaot seriozuli da argumentirebuli recomandațiile მოგცა, ristuisat din mandluba sfârșit mat. Justiția a ministru Sajau Reestris Eronului Sagetu Stanovșomului activul sau ele sau zomului sau șaului sau curțile ben coris municipal deci. Trăiesc cu mare obit azomilia o zdată tot mete iată să mete miți snacueti, tempiari sagma od magali, musahloi bari sa activul at chartului procesi, trăiesc ca imerta șehvedra și da cartlis pare și sahemzi porțumul de bultan, baton Mihail Șapula și ultan da merist armat genleptan administrațiul RTU lepși, s-a zganuhile sistemului registrației smim din areuba, reforma și chartului pirepșor ჩართულ პირებშორის განაწილი და სამუშაოები, კონკრეტულად მოსახლეობასთან იქნება ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია, ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლები გააცნობენ სამუშაოების რიგითობას, ასევე საჯარო რეესტრის თანამშრომლები გარდაკარის პრინციპით მიაწოდებენ ინფორმაციას თუ როდის ჩატარდება სამუშაო და როგორ აიზომება მიწისნაკვეთები. მიწისნაკვეთების აზომა მოხდება ბლოკების პრინციპით, კერძოდ 20-დან 25 ნაკვეთავზე ერთდროულად აიზომება, ყველა მიწისნაკვეთის მესაკუთრეში დაათვალიერებს ადგილზე კონკრეტულად როგორ გამოიყურება მისი მიწისნაკვეთი, რა ფორმა, რა კვადრატულობა, რა ფართობია და შემდეგ გააზრებულად მიიღებს გადაწყვეტილებას და ეთანხმებიან ერთმანეთს, რაც გამორისხავს შამომავლო დავებს და უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის უფლებრივ რეგისტრაციას. სისტემური რეგისტრაციის რეფორმის ფარგლებში აქტიური სამზომელი სამუშაოები ჩატარდება ასევე გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში და მოსახლეობა მიიღებს სრულიად უფასო სერვის, როგორც აზომის, ისე რეგისტრაციის. ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა და ორიენტირებული მოქალაქის ინტერესზე, რათა მათ მოახერხონ ყველა ის მიწის ნაკვეთი დაირეგისტრონ, რაც მათ მფლობელობაში გააჩნიათ.